მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, აი ისეთი მადლობელი ვარ, ვერ წარმოიდგენთ. აი მე დასრულდა უკვე, როგორ მიყვარს შენთან ყოფნა. მერე შენთან წამოვალ. მერე შენთან წამოვალ. ჩემთან დადიხარ ხშირ ხან სამედიცინოზე მოდიხარ, ხან პრაიმ შორიში მოდიხარ. ხო. ეს ვაიმე რა არის? პაპარაცი. გამარჯობა. გამარჯობა. ოჯახის ამბები გარეთ რატო გადის? ისე კარგად საუბრობდით, ისე ჭუჭუ ვერც ისე შემოვიდა, ვერ დამინახებ. მე მეგონა მოგესალმებით ჩემო ეს ასე იყო, ძვირფასო. რატომ არა. რა მოხდა, რა მოხდა? შემთხვევით. მე მაქვს ბედნიერება, რომ გადაცემებში შევიჭრა ხოლმე. ესეთი ფორმატია? დიახ, ეს არის ახალი ფორმატი, რომელიც ინტერნეტ მაყურებლისთვის არის, იმედის Facebook-ისთვის და YouTube-ისთვის. სახელწოდებით გაიცანი იმედი. ოღონდ ჩვენ იმედს ვაცნობთ სულ სხვა რაკურსით. არა, ეხლა სადღეგრძელო უნდა დაგალევინო, სანამ ჭიქას მოიტანენ, მოიფიქრე სადღეგრძელო. ესე იგი, გადაფარა ყველა. ცეცხლი, წყალი, ჰაერი, მიწა და გია ჯაჯანიძე მეხუთე ელემენტი. აი ამ სრულყოფილებას გაუმართეს. კი ბატონო, მე ვარ ცეცხლში. მეგობრებო, აი ასე ხდება ხოლმე ჩვენთან იმედში. ყველა გადაცემა ასეთია, განსაკუთრებული კი, რა თქმა უნდა, სხვა რაკურსია გია ჯაჯანიძესთან ერთად. დიდი მადლობა, დიდი მადლობა თქვენ, მე დაგტოვებთ და ეს იყო გაიცანი იმედი სხვა რაკურსით.